საღამოში დობისა საქმის კურსი ბრუნდება პირდაპირ ეთერში დღის მთავარ ბიზნეს და ეკონომიკურ სიახლეებს მე ჟურნალისტი ელენე გოგბერაშვილი წარმოვიგეთ. Арбитражма Анаклис განვითარების კონსორციუმს 650 000 დოლარის გადახდა დააკისრა არა საქართველოს ბიუჯეტისთვის, არამედ ეს არის ანაზღაურება იმ თანხისა, რაც საქართველოს მთავრობამ საერთაშორისო სავაჭრო პალატის საერთაშორისო საარბიტრაჟო სასამართლოს გადაუხადა. ედისის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარემ ელენე კვანჭილაშვილის ანალიტიკასთან ინტერვიუში განაცხადა, რომ დაკისრებული 650 000 დოლარი ძალიან მცირე ნაწილია იმ ხარჯისა, რაც საქართველოს მთავრობამ დავის პროცესში გასცა. Паризის арбитраჟის გადაწყვეტილებით დავა საქართველოსა და ანაკლიის განვითარების კონსორციუმ შორის საქართველოს გამარჯვებით დასრულდა. Арбитраჟმა დაადასტურა, რომ საქართველოს მთავრობამ საინვესტიციო ხელშეკრულება შეწყვიტა კანონიერად და მოსარჩელის მოთხოვნა მილიარდ ნახევარი დოლარის ანაზღაურებაზე სრულად უარყო. ჩვენი აზრით, арбитраჟის გადაწყვეტილება არის უცნაური, ამბობს თედ ჯონასი. მისი თქმით, განხილველთა უმეტესობამ თქვა, რომ მთავრობა ჩართული იყო ხელის შემშელ ქმედებებში, თუმცა მას არ ჰქონდა ვალდებულება დახმარებოდა პროექტს ან თავიდან აერიდებინათ ეს შედეგი. 650 000 დოლარი, რომლის გადახდა დაეკისრა ანაკლიის განვითარების კონსორციუმს, სინამდვილეში არის ის თანხა, რომლის გადახდა თითოეულ მხარეს უწევდა ICC-სთვის წინასწარ. ეს იყო ICC-ის ხარჯების დაფარვა, რომელიც წინასწარ გავიღეთ როგორც ჩვენ, ასევე საქართველოს მთავრობამ. საერთაშორისო არბიტრაჟმა თქვა, რომ ვინაიდან ვერ დაკმაყოფილდა ჩვენი სარჩელი, ჩვენ უნდა აგვენაზღაურებინა ეს 650 000 დოლარი საქართველოს მთავრობისთვის, რომელიც მათ გადაუხადეს ICC-ს. მთავარი ფაქტი არის ის, რომ 650 000 დოლარი არის ძალიან მცირე ნაწილი მთავრობის მართლებრივი დანახარჯებისა. მე არ მაქვს იმის უფლება დავასახელო ზუსტად ეს რიცხვი, ერთადერთი რიცხვი თქმათ შემიძლია არის ის, რომ ეს იყო რამდენიმე მილიონი დოლარი და ორჯერ მეტი ვიდრე ჩვენი სამართლებრივი ხარჯები. როგორც წესი, გამარჯვებული მხარე უნდა იღებდეს ანაზღაურებას ყველა ხარჯისთვის, რაც რამდენიმე მილიონი დოლარი იქნებოდა. თბილისში ერთ საპარკინგე ადგილზე 24 მანქანა მოდის. ბოლო 5 წელში დედაქალაქში რეგისტრირებული მანქანების რაოდენობა 31%-ით გაიზარდა, ხოლო საპარკინგე ადგილები 11%-ით შემცირდა. ასეთია სტატისტიკა, რომელსაც IDFI თბილისის მერიისგან მოწოდებულ ინფორმაციაზე დაყრდნობით ავრცელებს. თუმცა ამის პარალელურად თბილისის მერი ამტკიცებს, რომ დედაქალაქში პარკირების პრობლემა არ არსებობს. რა შეიცვალა ქალაქში ბოლო 5 წელიწადში პარკირების თვალსაზრისით, რა ძირითადი გამოწვევებია ამ მიმართულებით და რაგეგმა აქვს თბილისის მერიას პარკირების სისტემასთან დაკავშირებით? ანუკა ჯოხაძე გვერდდება შეფასებებით პირდაპირ ეთერში. ანუკა, გისმენთ. ელენე, პარკირების სისტემა დედაქალაქში სატრანსპორტო რეფორმის ფარგლებში ბოლო წლების განმავლობაში გარკვეულწილად შეიცვალა. ქალაქში გაჩნდა ზონალურ საათობრივი პარკირების სისტემა, რომელიც პერიოდულად ფართოვდება ხოლმე. 2018-23 წლებში ქალაქ თბილისში მოწყობილი საპარკინგე ადგილების ჯამური რაოდენობა ყოველწლიურად საშუალოდ 3%-ით მცირდებოდა. ასეთი IDFI-ის ანგარიშიდან ამონარიდი, მათი ინფორმაციით, აქედან სტანდარტული საპარკინგე ადგილების ზონალურით ჩანაცვლება მხოლოდ ნაწილობრივად მოხდა. ბოლო 5 წლის განმავლობაში სტანდარტული საპარკინგე ადგილები შემცირდა 12,754-ით, ხოლო ზონალური გაიზარდა 10,217 ადგილით. ჯამურად კი მათ შეფასებით, ქალაქში პარკირების ადგილები 2018 წლიდან დღემდე 3,175 ერთეულით არის შემცირებული. თბილისის მერიაში ამბობენ, რომ პარკირების ადგილების შემცირება ძირითადად ტროტუარებზე არსებული საპარკინგე ადგილების გაუქმების და საავტობუსო ზოლების მოწყობის ხარჯზე მოხდა. თუმცა მათი შეფასებით ეს მხოლოდ ერთეული შემთხვევები იყო. პარკირებები გაუქმდა მხოლოდ ტროტუარებზე და თქვენ იცით, რომ სამწუხაროდ დაშვებული იყო პარკირებები ტროტუარებზე, ასევე მხოლოდ იმ ადგილებში, სადაც მოხდა საზოგადოებრივი ტრანსპორტისთვის გამყოფილი ზოლი შეიქმნა და შესაბამისად იმ ტერიტორიაზე გადაადგილებისთვის ხელს უშლიდა ამ ზოლის შექმნას. ეს არის, შემიძლია გითხრათ, რომ ერთეული შემთხვევები და არა რაღაცა ასეული და მასშტაბური. მონაცემები აჩვენებს, რომ წლების განმავლობაში ქალაქ თბილისში სატრანსპორტო საშუალებების რაოდენობა იმატებს ყოველწლიურად მნიშვნელობა, თუმცა ამის ფონზე იკლებს საპარკინგე მოწყობილი საპარკინგე ადგილების რაოდენობა. Ну, раз წარმოშობს ლოგიკურია და ბუნებრივია, რომ საპარკინგე ადგილების დეფიციტს და შესაბამისად დის ქაოტური პარკირების რისკებს, ხოლო საჯარიმო პოლიტიკის გამკაცებას დის მოქალაქეებს ეწლეხს და ურთულებს, ასე ვთქვათ, გადასახადებს ამ კუთხით, თუმცა ქაოტური პარკირების კუთხით პრობლემები კვლავი არსებობს, თუ იგივე საპარკინგე ინფრასტრუქტურაზე მეტი ძალისხმევა და მეტი ფინანსური რესურსი არ იქნა მიმართული.
Սատրանսպորտո էքսպերտը բեց ամբոբենրում այուցրեպելի է սապարկինգ է ինպրաստրուկտուրիս գանույթերը բամողտես իմիստուսրում կալակշի, ամպրոբլեմաստան պրձորլից գզամ խոլոլ ճարիմ էպիս գամգացրեպա արիխուս մեջորից գախսոսրում գանի խելեպոդա ուծելատ կուչիս գարետ պարգերը պաս բիզնեսիս տույս սա ինտերեսոս կաղթիս։ Մինց պայլտետն են շետավազով ամդկոմարով սիմաշիրոմ մզադարիս միցա կատացես ու պասոտ իմ շենտ խովաշի թում Մուանդիցքովս խոլոտ միցիս կոշա պարգիրելոս։ Հեմ դեզեզ չետավոտոզովը ծալաշի արի, սաճարու արի դա թու դա ինտերոսովորին խարի արի, չո են մաչորիս կոնսուտացի Ասետի ինվեստիցի էբի չատեպա առավիս արսոտա, մագրամ էխա իսետ ադգիլ էպ շիսադած մագալիթատ արիս պասիանի պարկիր է, մագալիթատ դինամոստադիոնի մինդա մովիկ, ման ուգը գաչտա սիվցե բիսադած կուչիս գարիտ պարկիր էբաց չնդեպա, ռակտիկար աձարս է, բով ծենտրալուր ուբն էպ շիզոգադար պարկիր էբա խոլակալակշի ծույրիա, կարե ուբն էպ թան շետար էպիտա, իկ պաս էբի մեր պիկրովրով ունդա իկոս սխանայիրի վիդրե սխա ուբն էպշի արիս էս էրդի մեոր է կուչիս գարետ պարկիր էբա արգանույթ բիզնեսից մեր է ուպրու ակտիվորը չատեպս ինվեստիցիաս։ Այդ եվ հաշի ամբոբենրում սապարկենք է ադգիլ էպիս դեպիցիտիս մզարդի տենդենցիա կալակշի կաոսուր արգիրեպաս ծարմշով սրասաց ադգիլ ուպրիվի խելի ս Սեպիս դարխովիս գամու սպեցիալու ավտոսատ գումզը գադայիխանես ծխրատաս զմետի ավտոմոբիլի խոլորյատաս տրամեցլ թաշադարյումին ծաջարիմոզը գադախանիլի ավտոմոբիլիս ռավոտենովը ասոտխմուզդար ուապրոցենտ Մոնետարուլի պոլիտիկիս այդ ապոբրիում շեր բիլեպաստան էրտատկի էրոնուլի դա ուծխովորի բալտիս հեսխեբի սա պրոցենտո կանակոտեպ շորիս խավոբամ ծիրտըբա։ Ամիշես աղեբ էրոնուլի բանքիս մեր գամգոգնավուլ կանակոտվեպտան մի մար թե բաշի մոլոդինեբի, դա ունդա վելոդոտ թուարը միմ դինարեցլս, լարի սեսխեմիս դամատ էբիտ կայապեպաս, նուցա շուբաշույլի մուշավտա թեմազը դա դետալեպիտ պիրտապերետաշի իսկերտ տեպա նուցակիսմետ։ Ելեն է մոգասալնբի մարդայլի է գուշին գամարդուլ մոնետարոլի պոլիտիկիս կոմիտետի սխտոմած է, երոլումը բանքմար է պինենցիր է բիս գանեկոթի ուծուլությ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  Արիսադ ուծխորի վալութի սեսխեմի սապրոսենտո գանեկոտեպ շորիս կիտ է ուպրոմ մետատ չի ամցիրը։ Թուք է գադավ խետավ տղես արսավուլ սապրոսենտո գանեկոտեպ սունախավտրոմ մագայիսած լարիս իպոտեք որի սեսխեմի սաշոլ Սապրոսենտո գանեկոթի լարշի թորմետ թել էկս պրոցենտամդի արիս շեմցիրեպուլի ու թխորվալ աշիկի ծխրան է խեղ է պրոցենտամդի է գազրդիլի։ Սապանքո ասոցիացիաշի էլի էրոն միմ դինարեցլս էրոնուլի բանքի ռեպինենցիրեպիս
ეროვნულმა ბანკმა უახლოესი ერთ წლის განმავლობაში 3%-ით შეამცირა რეფინანსირების განაკვეთი. პოზიტიურად აისახა ქართულ მსესხებელთა განაკვეთებზე. ჩვენ თუ შევადარებთ მას დოლარულ და ევროს სესხებს, იქ ჩვენ მცირე ის დაგვაქვს, იმიტომ რომ მიუხედავად მოლოდინებისა პროცენტები მაღალი ნარჩუნდება, ასე ვთქვათ, რეფინანსირების ევროში და დოლარში, რაც შეეხება თვითონ სპრედს, ხო, ბოლოს შედარებით დაახლოებით 5.5% არის ჯამურად ლარულ და დოლარულ, ასე ვთქვათ, სესხებს შორის. ყველაზე მცირე არის 2.5% კორპორატიულ სესხებზე, შემდგომში ცოტათი იზრდება დაახლოებით 5%-ამდე SME სესხებზე. წლის ბოლომდე შესაძლებელია ერთი კლება იყოს ჩვენთანაც საქართველოში. მარეგულირებელი, ასე ვთქვათ, მკვეთრი ნაბიჯებისგან ყოველთვის თავს იკავებს და ალბათ ბიჯად რო 0.25 მეასედი ავიღოთ, მართებული იქნება. განსხვავებული მოლოდინები აქვს TBC კაპიტალში, სადაც ამბობენ, რომ წელს ეროვნულ ბანკს არსებული გეოპოლიტიკური თუში და რისკების გამო დიდი ალბათობით მონეტარული პოლიტიკის შეერბილების საშუალება აღარ ექნება. შესაბამისად, TBC კაპიტალის მოლოდინით მიმდინარე წელს რეფინანსირების განაკვეთი 8%-ის ფარგლებში შენარჩუნდება. ანალიტიკური ორგანიზაციის მთავარი ეკონომისტის განცხადებით, ცების გადაწყვეტილებაზე გავლენას სავარაუდოდ ამერიკის შეერთებულ შტატებში განკაცრებული მონეტარული პოლიტიკის შენარჩუნებაც მოახდენს გავლენას. თავის მხრივ კი, როგორც ვიცით, სწორედ გლობალურად კაცრებული მონეტარული პოლიტიკის და გაზრდილი განეკუთების ფონზე უცხოური ვალუტის ცეცხლების საქართველოს ბაზარზეც გაძვირდა და ამ მიმართულებით მნიშვნელოვანი გაიეფების მოლოდინი უახლოეს ხანებში არაა. სწრაფად შემცირდა რამდენჯერმე, ხომ? ანუ უფრო სწორად, დიდი მასშტაბით შემცირდა 0.75%-ით. ანუ ჩვენ წელსაც წელს თუ ავიღებ და შარშადელ პროგნოზებს ლევანდოვს, ჩვენ ასეთი მასშტაბური შემცირება არ ქონდა. თუმცა საბოლოო სცენარი დაახლოებით 8% არ შეგვიცვლია ამ წლის ბოლომდე, რა შეიცვალა თქვა თუ კითხავთ ჩვენ პროგნოზთა მიმართებაში, თუ ადრე პროგნოზგულის ხო, ანუ უფრო ადრე დაუახლოვდა 8%-ს, ვიდრე თქვა ქონდა ჩვენ განაწილებული. მონეტარული პოლიტიკა, რომელსაც ფედი ანხორციელებს, ანუ ამერიკის ცენტრალური ბანკი ანხორციელებს და საქართველოს ცენტრალური ბანკი ანხორციელებს, ამ ეტაპზე ორივე არის თავშეკავებული. ამერიკის შეერთებულ შტატებში ჯერ კიდევ მაღალია ინფლაციის მაჩვენებელი მიზნობრივთან შედარებით და მოსალოდნელი არის, რომ ფრთხილი იქნება მონეტარული პოლიტიკაც მომდევნო პერიოდებში, რაც ნიშნავს უფრო მაღალ საპროცენტო განაკვეთებს საბოლოო ჯამში ამ უცხოურ რესურსებზე. ჩვენ რაც შეგვეხება, ჩვენ ვიჩენთ სიფრთხილეს, მაგრამ უფრო სწრაფი ტემპებით ხდება ეს შერბილება და ნუ მოსაოდნელიც არის, რომ უახლოეს ხდომებზე უკვე მალე ჩამოვა ნეიტრალურ 7%-იან მაჩვენებელზე მონეტარული პოლიტიკის განაკვეთიც და ნუ შესაბამისად ეს ცხადია საპროცენტო განაკვეთის შემცირების მაპროოცირებელია და დაკრედიტების ზრდის მაპროოცირებელი იქნება. ამ დროისთვის ლარში გაცემულ სესხებზე საშუალო საპროცენტო განაკვეთი 14.5% შეადგენს, ხოლო უცხოური ვალუტის სესხებზე 8.8%. როგორ შეიცვლება სამომავლოდ განაკვეთები, ეს ბუნებრივია ცენტრალური ბანკების გადაწყვეტილებაზე იქნება დამოკიდებული. მადლობა ნუცა, პირდაპირ ეთერში ნუცა შუბაშვილი საუბრობდა. საქმის კურსი კი ამით დასრულებულია. წინ შემაჯამებელი გამოშვება გელი 19:00-ზე, მე კი ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის.